სასამართლო ცნობს და აღიარებს იმ პრობლემას, რომელიც არსებობს და მიიჩნევს იმას, რომ ადამიანებს, რომელთა გვარის ცვლილება ჯერ კიდევ რუსეთის იმპერიის და შემდგომში უკვე საბჭოთა კავშირის შემდგომ მოხდა და მათ გვარში რაღაც ერთგვარად რუსიფიკაცია მოხდა და შეიცვალა ეს დაბოლოებები, რეალურად წარმოადგენს პრობლემას, რომლის ცვლილებაც არის მნიშვნელოვანი. პრობლემა საბოლოო ჯამში მაინც ვერ მოაგვარებს, იმიტომ რომ ეს პრობლემა არ დადის კონკრეტულ ინდივიდებამდე, ანუ ეს არის საყოველთაო კოლექტიური პრობლემა, რის გამოც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს საკონსტიტუციო სასამართლომ გაითვალისწინოს. სხვა მხრივ, ალბათ ერთადერთი გზა, რაც რჩება არის ის, რომ არსებობდეს პოლიტიკური ნება იმისათვის, რომ საკანონმდებლო ორგანომ გაითვალისწინოს ეს მოთხოვნა და ამ ადამიანებთან, რომლებსაც მართლა გულით ამდენი ხანი აწუხებთ ეს პრობლემა, მათთან კონსულტაციის შემდგომ მიიღოს ისეთი კანონი და ჩვენ ვიცით, რომ არსებობდა კანონპროექტი, თუმცა ამას განვითარება საბოლოო ჯამში აღარ ქონია და რეალიზაცია ვეღარ პოვა, რომლითაც ამ ადამიანების პრობლემა იქნება მოგვარებული, თუმცა დღევანდელ მოცემულობაში სამწუხაროდ გამომდინარე იქიდან, რომ საქმე ეხება რუსულ სუფიქსებს, ეს შეიძლება პოლიტიკური კონტექსტიდან გამომდინარე პარლამენტმა მნიშვნელოვნად და საჭიროდ არ მიიჩნიოს ამის შეცვლა და სწორედ ამიტომ ნაკლები პერსპექტივა ქონდეს ამას. ამიტომ Məhkəmə tərəfindən pozitiv yanaşma hiss olunur və onlar problemi kifayət qədər nə qədər ağır olduğunu görürlər, kompleksli bir məsələ olduğunu görürlər. Qərarlarını isə artıq yaxın zamanda veb səhifələrində rəsmi olaraq bəlli edəcəklər. İstənilən halda qərar nə olursa olsun, biz bu məsələyi davam etdirəcəyik. Ta o günə kimi ümumi icma olaraq hər bir vətəndaş rahat şəkildə soyad sonluğunu dəyişmə haqqını qazana qədər ki, hər bir vətəndaş rus sonluğundan bu işğaldan azad olsun və öz milli kimliyinə uyğun soyadla həyatını davam etdirsin. ძალიან მნიშვნელოვანი იყო და პირადად ჩემთვისაც ძალიან ერთგვარი ემოციური მომენტია, რომ აქვს საშუალება ამ ისტორიულ პროცესში მიიღო მონაწილეობა, როდესაც გრძელდება მუშაობა, რომ მოახერხოს ჩვენმა საზოგადოებამ გათავისუფლდეს რუსული კოლონიური და იმპერიული მემკვიდრეობისგან ამ ნაწილში, რაც გულისხმობს გვარების რუსიფიცირებული დაბოლოებებისგან გათავისუფლების და გვარის ტრადიციული ფორმის აღდგენას, რისი ინიციატივაც წლებია გრძელდება, თუმცა ხედავთ, რომ სახელმწიფო სისტემა არც თუ მეგობრულად და არც თუ პოზიტიურად ხვდება ამას და ეხლა საკონსტიტუციო სასამართლოში მიდის ზუსტად მსჯელობა, რომ არსებული ფორმა არის მისაღები და ქმედითი თუ არა.